ზუსტად ერთი წელია ვზივარ სახლში, დავანებე ტრადიციულ სამსახურს თავი. ერთი წელია მოვგზაურობ სხვადასხვა ევროპის ქვეყანაში, გამოვიმუშავებ ევროვალუტაში სახლიდან. გარდა ამისა, ონლაინ გაყიდვებით მაქვს შემოსავალი, ჩემ პროდუქტს ვყიდი ევროპის 45 ქვეყანაში, მათ შორის სახლიდან, საქართველოში, სახლიდან არ მიწევს გადაადგილება და მაქვს ყველაზე კომფორტული სამსახური. ვმუშაობ იქიდან, რა ადგილასაც ვიმყოფები, ვერთობი მეგობრებთან, არ ვარ შეზღუდული. მივდივარ იქ, სადაც მინდა, ან სადაც მპატიჟებენ, სადაც მსიამოვნებს და ვარ აბსოლუტურად დამოუკიდებელი და თავისუფალი. თუ როგორ მოვახერხე ეს ყველაფერი, დღეს შეგიძლიათ გვესტუმროთ ჩვენი ონლაინ ბიზნესის პრეზენტაციაზე და გაიგოთ დეტალურად ყველაფერი. გელოდებით. ლინკი მომთხოვეთ აუცილებლად პირადში.